Ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Საპროტესტო აქცია სენაკში აფხაზები ვენესუელაში უვიზოდ ჩავლენ. Radio Atlantis საინფორმაციო სამსახური განაგზავს პირდაპირ ეთერში მუშაობას მეთი ეშონიელა. Senakis municipalitetis sopel teklatis mosakhleobam saprotesto aktsia gamarta da Tbilisis Zugdidi Leselidzis saavtomobilo magistrali chaketa. Adglobrovebis sopelshi shidagzabis moqtsregebas da gazdifitsirabas itkhoven mati tkmit avariuli gzabis da bunebrivi airis ararsabobis gamo mati tskhov mat utsat tskhovoba mzime pirobebshi mati tkmit tkhovnit araertkhal mimartes adglobrov khelisuflebas tomtsa ushadagot. Aktsiazi adglobrovi khelisuflebis zamomadgelabits gamochtan da mosakhleobastan gasaobrebas tsades aktsis monatsilabi adglobrov khelis უფლება სიტუერა დაუპირისპირდნენ და მათ საარჩევნო დაპირებები შეახსენეს. ადგილობრივი ხელისუფლების თქმით, პროექტი მზადარის და აღნიშნული პრობლემების მოგვარება ეტაპობრივად განხორციელდება. მოსახლეობა მოთხოვნების შეუსრულობის შემთხვევაში პერმანენტული აქციებით იმუქრება. აფხაზები ვენესუელაში გამგზავრებას ვიზების გარეშე შეძლებენ. ვიზო მიმოსვლის შესახებ შესაბამისი შეთანხმება უკვე მზადების პროცესშია. მასზე დე-ფაქტო აფხაზეთის პრეზიდენტმა და სოხუმში ჩასულმა ვენესუელას ელჩმა იმსჯელეს. ხუან ვინსენტე პარადეს ტორეალბას რაულ ხაჯიმა რწმუნებათა სიგელი გადასცა. ტორეალბა რუსეთის ფედერაციასა და ბელორუსში ვენესუელას ელჩია. ჩვენ გავაღრმავებთ აფხაზეთთან ურთიერთობებს ეკონომიკის, ტურიზმის, კულტურის და სხვა სფეროებში, აცხადებს ტორეალბა ხაჯიმასთან საუბარში. 2008 წლის 26 აგვისტოს რუსეთმა აფხაზეთის დამოუკიდებლობა აღიარა. ამავე წლის სექტემბერში მის მაგალითს მიბაძეს ნიკარაგუამ, ხოლო კიდევ ერთი წლის შემდეგ ვენესუელამ. თავდაცვის სისტემაში მომუშავე ადამიანები, რომლებიც ჩაფლულები არიან აზარტულ თამაშებში, ქვეყნის უსაფრთხოების პრობლემას წარმოადგენს. ამის შესახებ გამართულ ბრიფინგზე თავდაცვის მინისტრის მოადგილე ანა დონიძემ თქვა: თავდაცვის სისტემაში მომუშავე პირებს ეკრძალებათ აზარტულ თამაშებში მონაწილეობა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ზომა ემსახურება ფსიქოლოგიურ გამოჯანსაღებას, ეს ემსახურება ამავე დროს პრევენციას, რადგან ადამიანები, რომლებიც ჩაფლულები არიან აზარტულ თამაშებში, ეს არის ფსიქოლოგიური დამოკიდებულების ფორმა, აღნიშნავს ანა დონიძე. საფრანგეთში საქართველოს ელჩის ეკა სირაძე დელონის თქმით, საფრანგეთში საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების რატიფიცირება მიმდინარე წლის სექტემბერში დასრულდება. ველოდებით, რომ სექტემბერში იქნება კენჭისყრა და საბოლოოდ დასრულდება. პოლიტიკური გადაწყვეტილება არსებობს და საფრთხე, რომ კენჭი არ ეყაროს საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირებას, არ არის, აცხადებს ეკა სირაძე დელონე. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დაადგინა, რომლის მიხედვით ეროვნული ვალიტის კურსი დოლართან მიმართებაში მცირედით გამყარებულია. დღეს 1 დოლარი შეძენა 2 ლარად და 27 თეთრად არის შესაძლებელი. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი კურსის თანახმად, ეროვნული ვალიტა ევროსთან მიმართებაში მცირედით გამყარდა. დღეიდან 1 ევრო შეძენა 2 ლარად და 76 თეთრად არის შესაძლებელი. სამხედრო კონფლიქტების გამო მსოფლიოში 13 მილიონამდე ბავშვ სკოლაში სიარულის საშუალება არ ეძლევა. საგანგაშო სტატისტიკას UNICEF-ი აქვეყნებს. ამავე დასკვნის თანახმად, თაობებს განათლების სისტემასთან შეხება საერთოდ არ აქვთ. განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობა ამ ხრივ სირიაში, ერაყში, იემენსა და ლიბიაშია შექმნილი, სადაც სკოლის შენობები ლტოლვილთა თავშესაფრებად არის ქცეული. სერვისების განვითარების სააგენტომ პროექტის საჯარო ბიბლიოთეკები ადგილობრივი განვითარებისთვის ფაგრებში ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ცენტრალურ ბიბლიოთეკას წიგნები, ნოუტბუქი, ფერადი პრინტერი და სხვა საჭირო ტექნიკა გადასცა. ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ცენტრალური ბიბლიოთეკა პროექტის საჯარო ბიბლიოთეკები ადგილობრივი განვითარებისთვის საპილოტე ფაზაში ნუკრიანის, ხულოს და ხიდისთავის ბიბლიოთეკებთან ერთად ჩაერთო. პროექტის საჯარო ბიბლიოთეკები ადგილობრივი განვითარებისთვის ფაგრებში დაფინანსებული აირექსის მიერ, ბაინდ აქსესის პროგრამის ფაგრებში და სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიერ საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაციასთან ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტთან თანამშრომლობით ხორციელდება. ახალი ამბები თია შონიამ გაგაცანი დროებით.